რის რეკლამას გამაკეთებინებდი, ეგ მაინტერესებს. მაწვნის. მაწვნის. კაბის. იცი? კაბების. Victoria's Secret. Victoria's Secret. ალბათ ხვნილის. ხვნილის და რა გამოვაცხადო რეკლამაში? საუკეთესო საშუალება სარეცხის გასაფენად. გასაფენად არა, გასარეცხად. რის რეკლამაში გადამიღებდი? იმის რა ქვია? მე არ ვიცი რავი, ავერსის. ავერსი? მე ახლა ღვინის სახლს ვაკეთებ და ღვინის რეკლამას გაგაკეთებინებ. ესე ბევრი რაღაც შეიძლება, მაგრამ Always შეიძინე და დაისვე. რის რეკლამას გამაკეთებინებდით? ლუდის. რომელ რეკლამაში გადამიღებდით მე? ო ნებისმიერ. აი რა შეიძლება რომ ვთქვა, რამე სლოგანი მინდა, ფრაზა. ლამაზი ხარ. სლოგანი არ ამიხსენე უკვე. აი ფრაზა მინდა რომ ვთქვა რეკლამაში რამე. მშვიდობა იყოს. მშვიდობა იყოს. კარგად ვიყოთ. მაკიაჟის სილამაზისთვის ან რაღაც მსგავსი. მაკიაჟის სილამაზისთვის. ხო, მაგრამ მშვენიერი. მაკიაჟის ყოველთვის სილამაზეს არ ასახავს თან. და რამე აი ამ ორი ფრაზის დამაკავშირებელი ისეთი, აი მაგალითად ამის. იმის ველოსიპედის? და აი რა ფრაზა ვთქვა რეკლამაში? გავყიდოთ ველოსიპედი. გავყიდოთ ველოსიპედი. ქალის თეთრეულის. ქალის თეთრეულის. საცვლების. საცვლების. რა ვიცი. იმის, ლიფჩიკის. ლიფჩიკის? ლიფჩიკის და რა ვთქვა რეკლამაში, რა ფრაზა ვთქვა? შეიძინეთ ლიფჩიკი და იყავით. რავი, ბედნიέρα. ესე იგი, მაინტერესებს რის რეკლამას გამაკეთებინებდით? ვერ მივხვდი. ანუ რის რეკლამაში გადამიღებდით? თქვენ? იმდენად დამაბნია თქვენმა გარეგნობამ. ვერ ხვდები. ვერ მეტყვით ანუ? კარგი, ნახვამდის.